ვერ მოგინადირე და მაინც დიანამქვია. ვერ მოგინადირე და მაინც ახსოვთ შენ ბაგებს, შენი სხეულის ყველა ნაწილის გემო. ვერ მოგინადირე და მაინც ყოველდღე თლი ისრებს. მაინც მოვიკვეთე ამორძალივი ძუძუ და გადავუგდე მშიერ ხვად ლეკვებს. დღე დამთავრდა და ღამე დამთავრდა ათასჯერ. მე კი მაინც ვერ მოგინადირე და მაინც ძველებურად ცხელია სარეცელი ჩემი. ათასჯერ გავშეშლდი და ათასჯერ შევიმოსე. ათასჯერ დავიკიდე მძივები და ზანზალაკები მკერდზე, შენ კი მაინც ვერ მომინატრე. და შენ კი მაინც ვერ მომიტანე დაპირებული იკებანა და ბონსაი ფიჭვის. ჩემი ოთახი დაიღალა შენზე სიზმრებით. ჩურჩულით და ერთადერთი 3-4-ზე ფოტოსურათით. ჩემი ოთახი ყოველდღე მღერის. ყველა დროის ხელმოცარულ მონადირეთა ამახსა და სევდიან ჰიმნებს. ყოველ დილი დგას ქურაზე, დგას ჩაიდანი, ძიმეთ სუნთქავს და ცხელ ოხშივარს მაორთქლებს ტუჩზე. მე დიანა ვარ და ნადირობის ქალღმერთის მხოლოდ სახელი შემიჩა. დამიზეპირე დღეს საღამოს, მერე დაწექი, დაიძინე. დილით როგორც კი გაიღვიძებ, გამიმეორე. მე ვიწვევი შენს გვერდით და ტკბილად ვიძინებ. სიზმრად გნახავ ჩემზე თავდახრილს და მობუტბუტეს. გნახავ როგორ უყვები ჩემს თავს, ხეებს, ვარსკვლავებს, როგორ გადიხარ ქალაქში და ყოველ შემხვედრს აბარებ საგან სახელად შოთა. დამიზეპირე ყოველ საღამოს, მერე იძინე, ანიფხიზლე, ხოლო დილით ჩამაბარე ხალხსა და ნივთებს. ლოცვას ბალახებს, იქნებ ლექსივა, იქნებ კაცი, იქნებ ბამბუკი. დამიზეპირე, ან ბოლო-ბოლო დამიზუთხე, მე ესეც მაწყობს. ფანჯარა ვარ. გამიწმინდა შუშები და ჩემს მიიღმა დაინახავ სამყაროს. ფანჯარა ვარ. გამომაღე და გაზაფხული საერი აავსებს შენს ფილტვებს. ფანჯარა ვარ. გამჭვირვალე. ვემხედავენ ჩიტები და შუბლით მეხლებიან. ასე მეხლები შენს ხანდახან და ჩემში შემოღწევას ვამობ. ფანჯარა ვარ. დაორთქლილი სიცივეში, რომელზეც თითით გამოყავ სიტყვა ლავ. და მაშინ ვათვეშლი დათბილული ჯემპრის სახელოთი. ფანჯარა ვარ. და ხანდახან სხეულზე ვიფარებ ფარდას. შენ კი მას დილით როგორც საბანს ისე გადამხდი ხოლმე და ღამის სიზმრებით გახურებულ ძუძუს ეწაფები. ფანჯარა ვარ და ქალი ვარ. შენ ფანჯარა. ადამიანი მოვიდა შენთან და ჩაგეხუტა. პური ჩამოდო მაგიდაზე, გამოიარა რაღაც მანძილი, მოვიდა შენთან, ჩამოგისვა სულზე ცოცხი და ჩაგეხუტა. ადამიანი მოვიდა შენთან, მანამდე პურის მაღაზიაში იყიდა პური, გამოვიდა დილის ქუჩაში, გადმოჭრა ქუჩა, მოვიდა შენთან, ჩამოგისვა შუბლზე სიზმარი და ჩაგეხუტა. ადამიანი მოვიდა შენთან, თვალი ჰქონდა პატიუსანი და პური თბილი. ის გამოაცხო ცხელ თონეში, წიფლის შეშაზე. მერე ხელისწვით ამოიღო, გამოიქცა ალიონის მშვიდ სიგრილეში. მოარბენინა შენს მაგიდამდე. ყვავილების ქოთანსა და მაწვნის ქილას შორის ჩამოდო. მოვიდა შენთან, ჩამოგისვა გულზე ფქვილი და ჩაგეხუტა. ადამიანი მოვიდა შენთან, მანამდე წინდღით მოიკიდა ზურგზე ტომარა, წისქვილს წავიდა, დოლაბების სამზერლად და წყლის ჩხრიალის მოსასმენად. ხორბალი კი ჩამოიფქვა, როგორც იყო ძველი წესი და რიჟრაზე მეწისქვილეს დაუქნია ხელი კაცმა. წამოვიდა შენი სახლისკენ, გზად ლავაში გამოაცხო, მოვიდა და ჩამოგიდო მაგიდაზე, ჩამოგისვა ტუჩზე სითბო და ჩაგეხუტა. ადამიანი მოვიდა შენთან,
შორეული ყანებიდან ნამღერი და ნაჯაფარი მოვიდა შენთან არაფერი მოხოლია სიმდიდრე ბევრი მხოლოდ ერთი თბილი პური ის ჩამოდო მაგიდაზე მოვიდა შენთან ჩამოგისვა მიწა ცაზე და ჩაგეხუტა ადამიანი მოვიდა შენთან ნაბიჯი ჰქონდა პატი ოსანი და ხელი დიდი მან ჩამოგისვა სულზე ცოცხი ჩაგიხუტა და სამომავლოდ ერთი პური კიდე აღგითქვა შემომყევი სახლში იქ არეული ლოგინია და დაურეცხავი თებში მე შენ დაგალევინებ მრავალ წერვას ნაყენს დაგივარცხნით მეფს გიმღერებ არფაზე შემომყევი სახლში იქ გზნაფეხურებია კაქტუსის ყვავილები და ბალახის ბოთლები მე შენ დაგალევინებ წითელ ღვინოს აგიჩეჩავთ მეფს ჩაგიტარებ სტრიპტის შენ შემომყევი სახლში ჩავიხუტე და გადნა იმიტომ რომ თოვლი იყო შევინახე და დაობდა პური იყო გავწქენი და ამატირა ხახვი ხახვი იყო დავაკუცმაცე და გამთლიანდა ჰო ისი და იყო ცეცხლი წაუკიდე და არ დაიწვა ტრივიალურია ხელნაწერი იყო ტეხე ტეხე და ვერ გავტეხე ჭეშმარიტად კერკეტი კაკალი იყო მოვისროლე და აღელვებული უკანვე მობრუნდა სხვა რა იქნებოდა ბუმერანგი იყო მოუკალი და ჩემი სამაგიდო წიგნის ფურცლებს შორის მოთავსდა ჰერბარიუმის ფოთოლი იყო კარგად დავაკვირდი და ქალი აღმოჩნდა იმიტომ რომ ყველანაირი იყო. შენი ნაცნობის ნაცნობის სახელოსნო გავდა თვითფრინავს და გემს ვირწეოდით და ილუმინატორიდან ღრუბლები მოჩანდა მაგიდაზე რომ წამოვჯექი ქალის ტორსებს დავეჭყანე და გამოუყავი ენა ჭერიდან ცვიოდა ბათქაში და წვიმა მე ვკოფიქრობდი ქოლგაზე რომელიც არ მქონდა თან ბეჭებზე მოვიხურე ნაცნობის ნაცნობის დაუმთავრებელი ნახატები სახელოსნო გავდა თვითფრინავს და გემს რეისის დამთავრებისას დაგვინდოდა იქ სადაც ცუდი ამინდი დაგხვდა მე ავიბლანდე შენს დასავარც თმაში ხოლო შენ თავი გადაიპარსე და წახვედი და მე ძლივს გადაურჩი საპარიკმახეროს დამლაგებლის დიდ ცოცხს რამდენიმე წლის შემდეგ მე ჩამოვეკიდე შენს ერთ უკვე წამოზრდილ ნაწნავს ხოლო შენ ადექი და სულ მეორე ნაწნავით მცემე მე ვცადე გადაგცეულიყავი შამპუნის ერთ წვეთად და კიდევაც შევძელი მაგრამ შენ ცხელი შხაპის ნაკადით ჩამომრეცხე შენი ოქროსფერი თმიდან და როცა შენი სხეულის წმიდა ჭუჭკით გაჯერებული წყალი აბაზანის ფსკერზე შემზარავად პირდაღებული ხრელისაკენ მიმაქანებდა მე დავინახე ჩემსკენ გამოწვილი შენი
თმის ერთი ღერი და როგორც ანდაზულ ჭეშმარიტებას ისე მოვეჭიდე მას. Შენ იქნები ჯარის კაცი. მე დავიძინებ საშხანასთან ერთად. თუ იქნები ყასაბი, დავიძინებ ღორის ფეხებთან ერთად. თუ იქნები ხარაზი, ლოგინში ჩავწები ჩემი წითელი მაღალქოსლიანი ჩექმებით. თუ იქნები თერძი, გავშეშლდები და ჩავიცვამ როგორც მოგეპრიანებ. თუ იქნები მესაათე, გავაჩერებ ყველა საათს. სახლში. თუ იქნები გინეკოლოგი, გზგან გავაჩენ ბავშვს. თუ იქნები ბუშტის გამყიდველი, ბავშვისთვის ვიყიდი ყვითელ ბუშტებს. თუ იქნები კლოუნი, დავიხურავ ჩაჩს. თუ იქნები ცეცხლ ფარეში მეყვარები, როგორც არავინ. თუ იქნები ასენიზატორი, მეყვარები მაინც. თუ იქნები დიაკვანი, იყავი დიაკვანი. თუ იქნები ურასკოთ ბრიცხველი, თამბაქოს კვამს მაღლა ავაყოლებ თვალს. თუ იქნები ტაქსის ჯოფერი, ჩავიცვამ წითელ, ყვითელ, წვანე კაბას. თუ იქნები მაწანწალო, ბივლი. თუ იქნები უნიჭო პოეტი, შეგიქებ ლექსებს. შენ სხეულზე შემოტკეცილი საზაფხულო კაბა ისევე მაღელვებს, როგორც შენს ზამთრის ქურქში შეფუთნული სული. მე ხომ მგონია, რომ ნივთიერებათა ცვლა მხოლოდ ორგანიზმში არ მიმდინარეობს. მე ხომ მგონია, რომ კაბის ელემენტები შენს სისხლში გადადიან. ამონასუთქის ნახშირორჟანგი კი შენი ღუნღულა ქურქის ღრუბელია. ეს ქიმია და არა ეროტიკა. ეს ქიმია და შეიძლება ესთეტიკაც, მაგრამ არავითარ შემთხვევაში სიყვარულის ორიგინალური ახსნა. შენი კაბისა და სულის დიფუზიის შესახებ ჩემს ქიმიის სახელმძღვანელოში წერია. ნუ მეტყვი, რომ ვულგარული ვარ. ისედაც ვიცი, რომ ჩემი ყვითელი მაისური უცენზუროდ ყვითელია და ვან გოგის მზესუმზირებთან დიფუზიის ნიშანწყალის კი არ ეტყობა. ჩამაცვი ბიკინი. ჩამაცვი რეიტელზი. ჩამაცვი ქურქი. დამაწვინე პლაჟზე. დამაწვინე ტახტზე. დამაწვინე თოვლზე. მე ვიქნები შენი პენთჰაუსის ქალი. პლეიბოის ქალი. ბურდას ქალი. მე ვიქნები შენი ერთგული ცოლი, ერთგული ძიძა, ერთგული ბოზი. მოგიყვები ზღაპარს. ღამის ზღაპარს. 1001 ზღაპარს. აგიხსნი სიყვარულს, აგიხსნი თეორემას, აგიხსნი ტაბუს. გიმკითხავებ ყავაზე, გიმკითხავებ კარტზე, გიმკითხავებ ხელზე, ღონიერ ხელზე. ოფლიან ხელზე და მეამბორე ხელზე. მეამბორე ლოყაზე. მეამბორე შუბლზე. მეამბორე ჭიპზე. მე არა ვარ ცოდვილი. მე არ ვარ წმინდანი, მე არ ვარ სხვისი. გამხადე ბიკინი, გამხადე რეიტუზი, გამხადე ქურქი და ვიქნები შენი ერთგული ცოლი, ერთგული ძიძა და ერთგული ბოზი. არ შეუქმნია.
ღმერთს ადამიანი დედიშობილა. ღმერთმა იგი ტანსაცმლით შექმნა. საცვლებით, კაბით, შარულით, წინდებით ადამიანი ტანსაცმლითა ადამიანი. როცა აცვია სხვანაირად ფიქრობს, მეტყველებს, სხვანაირად იღიმება, სხვანაირად უყვარს მოყვასი, საკუთარი თავის ჯერა, საკუთარ თავს გრძნობს. მხოლოდ ჩაცმული ადამიანი ართმევს ხელს ჩაცმულს. მხოლოდ ჩაცმული ხატავს შიშველს, მხოლოდ ჩაცმული მღერის წინწყაროს და ცეკვავს ხორუმს. ადამიანი ღმერთმა ქუდით და ფეხსაცმლით შექმნა. შექმნა თუნდაც პიონერის ყელსახვევით, შარფით, ჰასტუხით. კაცი ჩაცმულ ქალს უმიჯნურდება, ჩაცმულს ჩუქნის ყვავილებს და პირველად კოცნის. ქალიც შემოსილ მამაკაც ეტრფის და საერთოდ სიყვარული თუ კი არსებობს, ეს იმიტომ რომ ადამიანს როდესაც ქმნიდა ღმერთს გარდერობი ჰქონდა მისთვის გამზადებული. გარდერობში ქალისათვის იყო თავშალი, იყო ჩადრი, იყო კორსეტი, მამაკაცისთვის ანაფორა, ბუშლატი, ჩოხა, ერთისთვის კვარტიც. ადამიანი ღმერთს ჩაცმულიც და შიშველიც უყვარს, მაგრამ მეტად უყვარს ჩაცმული. ღმერთი არის პირველი ჩვენი ჭეშმარიტი დიზაინერი. ერთხელ მოხდა, მეცნიერი აბაზანაში შიშველი იწვა და სამყაროს ერთი კანონი აღმოაჩინა, მაგრამ ეს ერთხელ. ამის შემდეგ სამყაროს ახალ და უფრო ღრმა საიდუმლოებს მეცნიერები შემოსილნი წვდებიან ხოლმე. ელექტრობა, ტელევიზია, ავიაცია თუ ინტერნეტი ტანსაცმელმა გამოიგონა. ტანსაცმელი გენიოსია. ტანსაცმელი წერს შედევრებს ბატის ფრთით თუ კომპიუტერით. ტანსაცმელი წმინდა წიგნებს წერს. ტანსაცმელი წმინდანია, ტანსაცმელი ესთეტია, ტანსაცმელი ბრძენზე ბრძენია. გამორჩეული ტალანტი აქვს თითოეულს. მაგალითად, ტოგა არის ორატორი, ფილოსოფოსი, პარიკი არის მეცნიერი ან მუსიკოსი, მაისური, ფეხბურთელი, ხელბურთელი, კალათბურთელი, კომბინეზონი იცმება ტანზე, თავზე სკაფანდრი იხურება და ადამიანი ზეცაში ადის, ღვთის გარდერობში, სომბრეროებთან, შლაპებთან და კეპებთან ერთად, სკაფანდრებიც ეკიდა თურმე. რომ არა ასე, ადამიანი მთვარეზე თავის შიშველ ფეხის გულს ვერასოდეს ვერ დაადგამდა. ჯერ ჩაიცვით, დაიხურეთ ხალხნო და მერე გაეშურეთ კოსმოსისაკენ. ჯერ ჩაიცვით, დაიხურეთ და მერე ეშმაკსაც წაუგიხართ. შახტაში ჩადით, პირველად იყო, ლამის პირველად იყო მგონი ტანის ამოსი. რაც იგი იქმნა ადამიანი ტანსაცმელი, პირჯვარს იწერს, ლოცულობს და ნამას აკეთებს. ადამიანი ტანსაცმელი თავის მეგობარ ადამიან ტანსაცმელებთან ერთად ღვინოსვამს და ყველაფერ ადამიანურ ტანსაცმლურზე საუბრობს მათთან. ადამიანი ტანსაცმელი მიწას ხნავს და მოსავალ სიმკის. ჩაცმულ დახურულ ადამიანს შეეწიე მაღალო ღმერთო. თავის შორტთან, თავის ჯინსთან, თავის ფრაკთან ერთად დალოცე. დალოცე თავის ჩუსტებთან ერთად. სახლში მშვიდად რომ დაბაჩუნობს და ოჯახურ სიმყუდროვეს ქმნის, დაულოცე აჭიმები, ლიპები და პანტალონები. საცურაო კოსტიუმებიც დაულოცე, რადგან უკვე მეორე დღეს საკუთარი დიადინებით ხმელეთთან ერთად ზღვაც გააჩინე. და თუ ასეა, დალოცე ყველა სეკენდ ჰენდი, ყველა საფირმო მაღაზია თავის სეილით. დალოცე ყველა თერზი, ხარაზი, მოდელიორი. დალოცე ხელი იმ ქალისა რუდუნებით, რომ შეუკერა იესოს კვართი. სამკერვალო ფაბრიკები დალოცე ღმერთო,
დალოცე, რადგან ადამიანი, ტანსაცმლითა ადამიანი, ხოლო როცა იმ ქვეყნა წავა ტანსაცმელი, მას ცოტა ხნით დაიცავს კიდევ ის გმირივით ჭიაღუების გააფთრებულ შემოტევებს შეეწირება. ღმერთო ძლიერო, კიდევ კარგი, არ შექმენი ადამიანი დედიშობილა, კიდევ კარგი, ჩაცმული და დახურული, შექმენი იგი. ერთი ცხვერი მაქვს. ერთი ნიკაპი. ერთი შუბლი. ორი ლოყა. რვა ტუჩი მაქვს. ცხრა ყური. 12 ყურის ბიბიო. 20 ძუძუ. 21 ძუძუს თავი. 17 ჭიპი მაქვს. 64 თუნდული. 100 თითი. და 1000 ვაგინა. და ეს ყველაფერი შენთვის. ეროტიკული ჰაიკუ. ფეხი კერძე მომადო და თითები აათამაშა. კოჭთან წითელი ზოლი ემჩნევა. ეტყობა უჭერს ჩემი ნაჩუქარი ფეხსაცმელი. ერბოკვერს წვავს და ღიღინებს. მე კი ჯერაც წევა და საკუთარ ასოს ვეთამაშები. მკლავით წმენს დაორთქლივ სარკეს და აბაზანიდან ხედავ გაპარსულ იღლიას და სამართებელს ნიჟარაზე. სარეცხის თოკზე ზეწარი რომ გაკიდა, ეზოში მოთამაშე ბავშვებმა გადმოიხედეს. ყვავილებს ვწყავდი, წყალი მომთხოვა და ჩაიდნის ღარიდან დავალევინე. შიშველ სხეულზე ხალათი მოიცვა და იატაკს გვის. მე თმის ღერებს ვაცლი ბალიშს. ვარდის ფურცლები დაპუტა და ლოგინში ჩაყარა. ეკლიან ტოტს ხელში ათამაშებს. იატაკზე ტარაკანა გაცოცდა და ძირს დაგდებულ ბიუსთჰალტერს შემოუარა. ძველებური საათის ქანქარა ჩვენს რიტმს. აყვა, ჩამორჩა და ბოლოს გაუსწრო. არ ვიცი, საიდან სადამდეა ჩემი სილამაზე. შუბლიდან ნიკაპამდე, ლავიწიდან კვირისტავამდე თუ თხემიდან ერფამდე. ის საიდანაც იწყება და საიდანაც სრულდება. მაგრამ საიდან გაუგებარია. სახიდან კანჭებისკენ მიემართება თუ პირიქით კანჭებიდან სახისკენ? ბეჭების და დუნდულების მიდამოებში ხომ არ ტრიალებს? ან იქნებ გასწრულ მოძრაობს ჩემი ერთი თვალიდან მეორე თვალამდე. ერთი ძუძუს კერტიდან მეორე ძუძუს კერტამდე. ან სულაც დიაგონალურია და გულიდან ღვიძლამდე მისერავს მუცელს. და თუ აპრეხლ ცხურზე მაზიზს და იქიდან ფეხსაც არ იცვლის მაშინ? ვითომ რატომ არ შეიძლება ჩემი სილამაზე მხოლოდ ერთ რომელიღაც უძრავ წერტილში ბუდობდეს? მით უმეტეს, თუ არავინ იქნება, ვინც მის ამოძრავებას შეეცდებოდა. ერთ წერტილში შეკუნჭული სილამაზე ასეთი რამ სრულიადაც არაა გამორიცხული და თუ ადამიანი ჩაუკვირდება, არც საწყენი. მთავარია ის არსებობდეს. მთავარია დარწმუნებული ვიყოთ, რომ
ჩვენი სილამაზე არსებობს. Რომ ის საიდანღაც დაიწყო და ახლა თუნდაც პირობითი ფართობი უკავია. შუბლიდან ნიკაპამდე, კეფიდან კუდუსუნამდე ან გულის კოვზიდან გულის ფიცრამდე. თუ ეს ვიცით, დანარჩენი სულ ერთია. თუ ეს ვიცით, კმაყოფილი ვარ და სამყაროს ვეპრანჭებით, თუნდაც იმ ერთადერთი წერტილით ცხვირის წვერზე. ასეთები ვართ ადამიანები. ასეთები ვართ მდედრები. ასეთი ვარ მე, დიანა ვაჩნაძე. და ძალიანაც ამაყივარ ამით. ღამე, დიანა ვაჩნაძეს. დიანა ვაჩნაძეს. დიანა ვაჩნაძეს. ღამე. ღამით ადამიანები მანქანური ტრაექტორიით მიმოდიან შუა ქუჩებში. ღამით მანეკენები ვიტრინებში იცვლიან კაბებს. ღამით მედაშენ ჩინელები ვართ და ჯოხებით ბრინჯს ვჭამთ. ღამით მელიესის სინემატოგრაფი ჩვენს თავებში. ღამით ცა. ღამით ველოდებით, როდის მოგვიყვებიან აზერბაიჯანულ ზღაპრებს. ღამით 127-ს ვამრავლებთ 965-ზე. ღამით ვდირიჟორობთ 1, 2, 3 ჭრელო პეპელას. ღამით საშუალოგენულ ზონაში შესასვლელად. ღამით არაფერი მაქვს ასახსნელი შენთვის. ღამით ყლუპი წყალი სასთუმალთან აკლების კუში. ღამით კიდევ ყლუპი წყალი სასთუმალთან მეორე კუში. ღამით პირში ჩანასახის გემო. ღამით სახლებს სპილოები ვით ზეზეულად ძინავთ. ღამით ტარაკნის სისხლი ფლოსტის ლანჩაზე. ღამით ბავშვის ფიში თეთრ ზეწარზე. ღამით არიფიქრო არაფერი ცუდი. ღამით თოვს. ღამით ანკესებს არაყრიან მდინარეებში. ღამით დირიჟორობთ 2, 3, 4 ჟუჟუნა წვიმას. ღამით ძაღლების ჯაზი ჩვენს ეზოში. ღამით გამომყევი ცირკში. ღამით ჯამბაზები ტელეგრაფის ბოძზე. ღამით ქალაქისთვის სულ ერთი ვართ ყველა. ღამით ბაბუაწვერები და დირიჟაბლები. ღამით ეს ლექსი. ღამით მანქანები ადამიანური ტრაექტორიით მიმოდიან ტროტუარებზე. ღამით მანეკენები ვიტრინებში იცვლიან ტრუსებს. ღამით მედაშენ ბებერი ჩინელები ვართ და პირიდან გვწვივა ბრინჯი. ღამით 215-ს ვამრავლებთ 701-ზე. ღამით გეუბნები თოვლი თანაბარია ყველგან. გავაწანი სილა გს შევწვი მოვიკუნტე და ვიტირე ვიტირე მოვიკუნტე შევწვი და გავაწანი სილა გს შევწვი და მოვიკუნტე მოვიკუნტე და შევწვი შევწვი მოვიკუნტე მოვიკუნტე შევწვი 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 მოვიკუნტე შევწვი შევწვი მოვიკუნტე უსახური შევწვი იყო მოვიკუნტე ასეთი მოვიკუნტე ყოფა შევწვი მოვიკუნტე შევწვი გავაწანი სილა გს და ვიტირე ვიტირე და გს გავაწანი სილა გავაწანი გს და ვიტირე და გავაწანი სილა გავაწანი ვიტირე სილა გავაწანი სილა ვიტირე სილა გს გავაწანი გს გავაწანი გს ვიტირე სილა გავაწანი ვიტირე და გს გავაწანი სილა გავაწანი და ვიტირე გილას სილა გავაწანი გს შევწვი აუხსენი მოვიკუნტე ვიტირე გავატანე სილა გს ვიტირე მოვიკუნტე ვიტირე შევწვი გავაწანი სილა გს ვიტირე შევწვი მოვიკუნტე აუხსენი შევწვი გავაწანი სილა გს ვიტირე მოვიკუნტე ვიტირე შევწვი მოვიკუნტე ვიტირე და მოვიკუნტე და შევწვი და გავაწანი სილა გს გავაწანი სილა გს გავაწანი სილა გავაწანი სილა გავაწანი სილა გავაწანი და მოვკუდი ხიდის მოაჯიშზე რომ შევდგები მდინარე დაშრება ღრმად რომ შევცურავ ზღვაში წყალი გაიპობა კარნიზზე რომ დავეკიდები თოკი გაწყდება წამალს რომ ჩავიყრი პირში დარიშხანი გატკბილდება გასქურაში თავს რომ შევყოფ გასპრომი გას გათიშავს სახურავიდან რომ გადმოხტები ზურგს უკან მოულოდნელად პარაშუტი გაიშლება საფეთქელზე პისტოლეტს რომ მივიდებ ტყვია გაიჭედება ვენების გადაჭრას რომ დავიწყებ
სამართებელი, დაბლაგდება. ხოლო რელსებზე რომ დავწვევი, მეისრე მატარებელს სხვა ლიანდაგზე გადაიყვანს. აი, ასეთი უიღბლოა. ამიტომ მიმიღეთ სამსახურში ბატონო დირექტორო. კარგი. გაგირეცხავ პერანგს. კარგი. გაგიცხელებ სადილს. კარგი, გაგისაპნი ქოჩორს. კარგი, გაბანავებ ტაშში. კარგი, მოგაწოვებ ძუძუს. კარგი, გაგისწორებ ბალიშს. კარგი, მოგიყვები ზღაპარს. კარგი, გავჩუმდები. კარგი. სახლი? სახლი? სახლი. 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 აი. აი სახლი. აი სახლი, ჩემი. პატარა. დედა მიწასავით, შვიდი გრიგალივით, აუცილებელი პეპსი კოლასავით. აი, აი სახლი. აი სახლი შენი, თბილი საზაფხულო კაბასავით, ტკბილი ალუჩასავით, საიმედო აბრეშუმის ძაფივით. აი, აი სახლი, აი სახლი ჩვენი. გაწკრიალებული წვიმიანი ამინდივით, მყუდრო აჩქარებული გულის სემასავით, ხალისიანი შემოდგომის ბაღივით, აი, აი სახლი, აი სახლი ჩვენი, ცვირწატეხილი ჩანგლებით, მორყეული სავარძლით, კედლებზე მეგობრების ნახატებით, აი, აი სახლი, აი სახლი ჩვენი, კარს გავაღებ, მოდით, სიგარეტი მოუწიოთ, ვილაპარაკოთ დიკინსონზე, ლეღვის მურაბაზე, დავლიოთ ჩაი, დავლიოთ ლიქიორი, ცოის მოუსმინოთ ერთმანეთს, მოუსმინოთ მე და შენ, ვიცეკვოთ შენ და შენ. აი ვნიდან მშვიდია ქუჩა ის და ის ჩურჩულებენ, ბრები ჩურჩულებენ, სათამაშოები პიანინოს თავზე ჩურჩულებენ. აი სახლი, აი ის სახლი, აი ის სახლი ჩვენი, ქათქათა ყაყაჩოსავით, ბრდღვიალა წყალივით, უღრუბლო სიყვარულივით. აი სახლი, აი ის სახლი, აი ის სახლი ჩვენი, რომელიც ვერ ავაშენებთ. ყოველ ღამით ჩემი მუცელი იბერება ბუშტივით და იჩუტება გამთენიისას. შენი ატაკიდან კრებ კონდომებს. მიჩქარი სამსახურში და ოთახში ვრჩებით მე და პლასმასის დედოფალო. სვავრძეს ქსელფაჩუჩებს. კითხულობ ბენჟამინ სპოკს. პლასმასის დედოფალო კი ხიტხიტებს. ყოველ ღამით ჩემი მუცელი იბერება უშტივით. უნდა ყოფო კაცი. კარებთან ეგდო ცის ნაგლეჯი, რომელზეც ფეხებს იწმენდა და შინ შედიოდა. შედიოდა და ხვდებოდა მოხუცი დედა და რეპორტაჟი ფეხბურთის მატჩის, დედაზე ნაკლებ რომ არ უყვარდა და კიდევ ცოლი. ძე კაცისა არაფრით რომ არ შთაესახა არც მისგან და არც სული წმიდისგან და ყოველდღე სამედიცინო კატალოგებში ხელოვნური ჩასახვისადმი მიზღვნილ სტატიებს კითხულობდა იმედიანად და რომანტიკოს პოეტებს კიდევ, ბარათაშვილს, ბაირონს, შელის. და ეყარა მაგიდაზე ძეხვის და ვაშლის ნაფცქვენები, წუწუნი და დამადლებები, ხოლო ლოგინზე გაფანტულიყო გარდასული ხვაშიადები და ყელში ამოსული მცდელობები ბავშვის გაჩენის, ტრაგიკომიკული შეძახილით. შობე, დარეჯან, შობე! იატაკზე კი დაუდევრად ეგდო ფლოსტი და ქალაქიდან შემოტანილი ტრიანი ქუჩა, რომელიც სავსე იყო ადამიანებით, ქარაშოტივით, რომ გაუარეს უნაყოფოს ხეულში და ერთი უზარმაზარი აქანდაზი შეატოვეს ხელში, რათა უხალისო დეფრატუნა ოთახიდან ოთახში და ამ აქანდაზზე ეგროვებინა ნარჩენებად ქცეული ცხოვრება.
მე არა ვარ შენი ქალი. მე მრჩებოდა პომა და შენს ტუჩებზე. ისე როგორც ქემელის ფილტრზე მე მრჩებოდა ქემელის ნამწვავის საფერფლეში. როგორც მის სარჭი შენს ბალიშზე. მე არა ვარ შენი ქალი. მე არა ვარ შენი ქალი და გელოდები. მოდი, გამიშალე ფეხები. მითხარი რომ ხსურ ვარ და მე გეტყვი, რომ მე არა ვარ შენი ქალი. მიყიდე შანელის სუნამო და კაბა. მიყიდე ვენეციის და ჰავაის პლიაჟები. მიყიდე სიყვარული. და მე გიჩურჩულებ ყურში, რომ მე არა ვარ შენი ქალი. მე მიყვარს ახალი კარტოფილი კამით. მაჭამე ახალი კარტოფილი კამით. მაჭამე გაძღომამდე. მასწავლე ჭამა გაძღომამდე. მასწავლე ჭამა. მასწავლე კამა. მასწავლე ყურის ბიბილოები. მასწავლე გაზმოვრება ნებიურად. მასწავლე და მეცადინება, რომ მე არა ვარ შენი ქალი. უხერხულია შენ გერქვას ცოლი. შენ უნდა ცისფერ ღრუბელთან იწვე. ტარილ ჭანტური. დაგვიყარეს ბოროტებმა ჭორები. თელ ქალაქში ჩვენზე ლაპარაკობენ. თითქოს ცოლმა მიღალატა ამას წინ წავიდა და დაწვა ცისფერ ღრუბელთან. მე არ მჯერა ამხმების და თუმცა კი შეიცვალა რაღაც იგი ბოლო ხანს შეხედვარ ჩვენთვის ძველებურად ჩაის სვამთ დაგრძნობ უცებ ფიქრი სხვაგან გაურბის არამარტო ფიქრი მზერაც გაურბის ფანჯრისაკენ იყურება ხშირ ხშირად ფანჯარაში კი ცისფერი ღრუბელი კიდია და ეშმაკურად ანათებს აღარ ვიცი უკვე რაღა ვიფიქრო რომ ვიფიქრო მე როგორ მოიქცე გავლახავდი ცისფერ ღრუბელს კაცურად მაგრამ სადღაც ზემოთა ვერ წვდები მოვიშხამე რაც დრო გადის სულ უფრო ხშირად მესმის ცოლზე ღრუბელს ყვარობსო დადის ისიც დაბნეული სახლში და ჩაძირულა თავის ციურ ფიქრებში ხოდა ვივლით ასე რომანტიულად ხოლო ბოლოს სადმე ერთად დავწვები. ჰო, დავწვები მე ამ ჩემს შავ ღრუბელთან, ისიც მალე შავ გოგონას გამიჩენს და ოდესღაც კაცურ კაცად მცხოვრები, მათთან ერთად წვიმად მოვალ მიწაზე. დამხვდებიან ლაბადებით, ქოლგებით, ვერ მიცნობენ, გულშიც არ გაივლებენ, რომ ისავარ, ვისაც ასე ბოროტად, ცოტა ხნის წინ დაუყარეს ჭორები ერთადერთი ალბათ ცოლი თუ მიცნობს ისიც ალბათ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ღრუბელთან სამე მართლა წოლილა თუ კი მართლა კარგად ესმის ღრუბლების წავა მერე თავის ჩაის დაისხამს გაუშტერებს თავის მზერას ფანჯარას დამწამს სადღაც გული მართლა დაწდება რომ თუმცა კი მხოლოდ ცისფერ ღრუბელთან, მაგრამ მაინც რომ მიღალატ. ტვის საღარც ეკვავენ. მე კი ახლა გაუჩნდი. დიანა ვაჩნაძე. ტანი ავიყარე. კაბა ჩავიცვი მოკლე და ფეხები მიქათქათებს. დუმ დისკოთეკაზე დამპატიჟა. უნდა წავიდე. მაგრამ ტვის საღარც ეკვავენ იქ. ძველ ფილმებში მხოლოდ და კიდევ შეიძლება მშობლები. თუმცა мама ავა და დედა კი გასუქდა. ვეღარიც ეკვებენ. ვერც ისინი და ვერც ჩვენ. გ მალე გამომივლის. ხელკავს გამომდებს და სადაც უნდა წამიყვანოს ვიცი. ტვისტი არ იქნება არსად. მენატრებას ტვისტი ახლა როცა კაბას ვისწორებ, ველოდები გს და სარკეში ფეხები მიქათქათებს. მენატრება ტვისტი.
ასეთი კარგი ცეკვა, რომელსაც აღარ ასრულებენ, იმიტომ რომ დავიბადე გვიან. Მოდი, წავიდეთ კინოში. იქ ხომ იმაზე ცოცხალი ფერებია. ვიდრე ჩვენი ოჯახის შპალერზე და ქალები და მამაკაცებიც იქ ხომ ჩვენზე უფრო ბრძნულად საუბრობენ. მოდი, წავიდეთ კინოში. ერთმანეთის გვერდით დავსხდეთ და ორი წყვილი პარალელური ხაზი გავჭიმოთ თვალებიდან ეკრანამდე. მოდი, წავიდეთ კინოში. თორემ შენს ხედავ, პირთამდე ამოხაპეთ ერთმანეთის გუგები და ახლა უკვე ერთმანეთის გულებს მივადექით. მოდი, წავიდეთ კინოში. სხვათა მირაჟულ სახეებზე დავასვენოთ მზერა და სხვათა მირაჟულ ვნებებზე დავიმშვიდოთ სხეულები. მოდი, წავიდეთ კინოში და ცოტა ხნით მაინც დავივიწყოთ, რომ ამ ბოლო დროს სულ მუდამ საზებნი გვაქვს ერთმანეთისადმი სათქმელი სიტყვები. მოდი, წავიდეთ კინოში. იქ ჩვენს მაგივრად ილაპარაკებენ. ჩვენს მაგივრად ეყვარებათ და გაწამდებიან. მოდი, წავიდეთ კინოში. და იქ სხვებმა ჩაატარონ სქესობრივი აქტი. ჩვენ ხომ მერეს მოახლაფორთებთ ამ აუცილებელ საქმეს და თანაც ისე თითქოს მე გადამწვარ ნატურას ვცვლიდე და შენ კიდევ ქვაბებს ხეხავდე ნედეთი. მოდი, წავიდეთ კინოში. იქ ხომ არ ვიქნებით ვალდებულნი. ხშირ-ხშირად გადავუგდოთ ერთმანეთს ფარღალალა ფრაზები, ბრინზაყველის გემოიანი კოცნები და ჟინამოჭმული გამოხედვები. მოდი, წავიდეთ კინოში და ისე დავემალოთ ერთმანეთს, რომ სინდისის ზღარბებმა არი ფხაჭუნონ ჩვენს გულის ფიცრებზე. მოდი, წავიდეთ კინოში და ვნახოთ, როგორ მოკვდება თავარი გმირი. ეს ხომ უფრო საინტერესოა, ვიდრე საკუთარ სიკვდილზე ფიქრი. მოდი, წავიდეთ კინოში. ჩავსხდეთ სავარძლებში. ერთმანეთ შევახოთ იდაყვები და წარმოვიდგინოთ, რომ ძალზე გვინდა ერთად ყოფნა. და სწორედ ამიტომ შემოვედით აქ, ისევე როგორც ის გოგო ბიჭი წინარიგში ერთმანეთს რომ ჩახუტებიან. მოდი, წავიდეთ კინოში. ჩავიფლათ სიბნელის მყუდრო ჭანჭრობში და ეკრანისაკენ მივმართოთ ის პერპენდიკულარული ხაზები, რომლებიც უკვე დიდი ხანია აღარ იკვეთება. მოდი, წავიდეთ კინოში. მოდი, წავიდეთ სანამ დროა, სანამ არ დაწყებულა უკანასკნელი სეანსი და არ დავჩენილ ვართ ერთმანეთის თქნარების მომგრელი ფიზიონომიების ამარა. მოდი, წავიდეთ. შევიპაროთ სხვათა ტკივილებსა და სიხარულში და როგორმე ცოტა ხნით მაინც დავეკარგოთ ერთმანეთს. წავიდეთ სახლში. წავიდეთ სახლში. ისევ სახლში? ო, რა წესია. დავლიათ ჩა. რა წესია? ტაბისკეს ხელის შეცურება საძეგელო, ხომ იცი? არ მიყვარხარ. არ ველოდი შენს თითებს მუხლებზე. არ ველოდი ომეტის ჭამის და შტაინერზე საუბრისას. საძაგელს აქციო, საძაგელო. რა წესია? თქვი, რა წესია? ვითომც არაფერი. სხვის ფეხებში ფათური, ვითომც არაფერი. უდარდელი გამომეტყველება სახეზე. რა წესია, როცა იცი, რომ არ მიყვარხარ. როცა იცი, რომ არ ჩენი გულისთვის მოვიკაზმე, არც გამოვიპრანჯე. რა წესია?
Գինդը ծարահույնք խետավդես, հած էսի ասետի ուտի պրով աստազագելով, ոմլետիշտ ամաս մայինց մորջ է, տուչեպի մայինց մովից մին, դո խելսախոսիտ, հատո մի ուրը պաս է, խոմիցի, արմի ուրխը, արվել ոդի, շեսցի ոպլի են խելիս գուս, մեկ գսվել ոդի, ախլացուելի, Սաձագելու, Սաձագելու։ Շեմիզլիա, շեբոք թավազոտ, լիքի օրի, շոկոլադի, դա սիգարետի, շեմիզլիա, շեբոք թավազոտ, սակութարի լեկսեմի դա, լեկսեմի ռիլկես, էլիոտիս, բարաթաշույլիս, շեմիզլիա, շեբոք թավազոտ, գասե իրնեբա կալատ գարետ, թաշի, անզ� Շեմիզլիա, շեմոք թավազոտ, հեշմակիս բորբալի, պլանետարի ումի, Սիցիլի, Սոթախի, Շեմիզլիա, շեմոք թավազոտ, չեմի սախլի, չեմի ոթախի, չեմի լոգինի, Շեմիզլիա, շեմոք թավազոտ, չեմի տուչեմի, չեմի կլավեմի, չեմի սխեուլի, Շեմիզլիա, շեմոք թավազոտ, զամթարի, զապխուլի, շեմոտ գոմա դագա զապխուլի, Շեմիզլիա, շեմոք թավազոտ, դիլա, շուա դղես, աղամո, աղամե, Շեմիզլիա, շեմոք թավազոտ, մանգոս ծենի, զմարի, կամպետի, կալի ումի սիանիդի, դա ասպիրինի, շեմիզլիա շեմոք թավազոտ, մրավալ նացադի, դա էպեկտուրի սեկսուալուրի տեկնիկա, շեմիզլիա շեմոք թավազոտ, մզե, թվար է, մարսի, իրմիս նախտոմի, հալե իս կոմետա, շեմիզլիա շեմոք թավազոտ, չեմ թան դարչենա դա, չեմ գանց ասուլա, շեմիզլիա շեմոք թավազոտ, Իարաղիր, աթատխույիտ գամի խրիտոտ շուբլի, շեմիզլիա շեմոք թավազոտ, որիվ է մերթատ, չամով իղջոտ թավի, ան որիվ է մերթատ, խարակ իրի գավիկ էթոտ, շեմիզլիա շեմոք թավազոտ, դու միլի, շեմիզլիա շեմոք թավազոտ, վիղրիալոտ, Շեմիզլիա շեմոք թավազոտ, ծավիտ է, ծավատ խոպոշի դա Սապուզուլիանի Սամեդիցինո շեմոցվեպա գավի արոտ, Շեմիզլիա շեմոք թավազոտ, վիցեք ոտ վալսի, տանգո, բրեիկի, լամբա դա անսուլատ չա-չա-չա, Շեմիզլիա շեմոք թավազոտ, Հավի զարդ է պչխիլև է դա գավիկ էթե մանիք որ։ Պչխիլև չի նեն ուղա գրով դեպա չուչխին։ Մանիք որի պարավս չուչխս։ Գավիկ էթե պետիկ որին։ Պետիկ որից պարավս չուչխս։ Մի մատ ուղա գմդա ուկո շեմի ձլի աղար դավիբանո Սալեպիս տուշի տաբազանիս պսկ էրզը խոլոզ է դավխատավ սակութար ավտոպորտրեց։ Բոմմադից սարկ էս ավաճրել էպ ծարձ արեպիտ։ I am happy, I am happy, I am happy։ Մեկ ավի զարդեց մեպիտը շեղ իղեպեց իտլատ։ Մե վար լամազի կալի թմաշիմ Լոգին թարա։ Հաս մոտի ոտի։
სიგნი მქონია. ბოლო წიგნი. კარგი ჩეჩო კოჩორს. თარეთი ყიდება. არ გინახავს შენა. ჩემ წიგნი? ნუ. ნახავ იმენ? რა ვიცი, არეთი ყიდება უნდა. ამბობენ. შეიძლება აღარც იყიდე. იმედია. აბაზანაში თანდათანობით ერთის გარდა ჩამოინტრა ყველა საკიდი. და იქ მხოლოდ ერთადერთი პირსახოცი ჰკიდია ახლა. და ყოველთვის, როცა შევდივარ აბაზანაში და გამოსვლისას, ხელპის ვიმშრალებ. შენ გრძნობ ხოლმე, გრძნობ, რომ რაღაც საერთო დაგრჩა. სადაა ხელსახოცი? სადაა დოლბანდი? სადაა ჩვარი? შოკოლადით მომეთხარა სახე. მე არა ვარ ტკბილეულის მოყვარული, მსუნაგი ბავში. მომიწმინდა ვტუჩებს, შევჭამ წიწაკას, დავლევ ძმარს, მოწევ მახორკას. მომეთხარა პირი. სადაა ჯვალო? სადაა ზუმფარა? სადაა ჯინჯარი? მომიწმინდა უნდა. რა დარჩა? რაღა ვთქვათ? კონდეს. ოცდათორმეტი, ორმოცდაცხრით რო შევცვალო შეიძლება. ჩვიდმეტი წლის წინ დამიწერია ეს. შევცვლი. როგორც გიანი იყოს. 49 წლის ასაკში, სწორედ ახლა, დღეს რომ გამეგო პირველად რომ მოკვდავია ადამიანი, ნეტა როგორ დავინახავდი ჩემი სახლის და ქალაქის შეჩვეულ ნივთებს, მაჯისაც, თეფშებს, აფიშებს, გარდაცვლილი წინაპრების გადიდებულ ფოტოსურათებს, ბავშვის მანეჟს, ლაბადებს და ფეხსაცმელებს და ქუჩაში ავტომობილებს. 49 წლის ასაკში, გაცვენილი თმებითა და სუსტი თირკმლებით, პირველად რომ გამეგონა სიტყვა სიკვდილი, დედა და ცოლი, ბავშვი, ხალხი ქუჩაში და მეგობრები, ნაცნობები, თანამშრომლები, ნეტა როგორ შეიცვლიდნენ კანის ფერს და მათი მზერა, მანერები და ლაპარაკი ჩემს გულს როგორ გაეყრებოდა. ავიტანდი, ვერ ავიტანდი. 49 წლის ასაკში, სწორედ ახლა, ამ წუთას რომ პირველად ეთქვა ვიღაცას რომ სულ ყველანი უნდა მოუკვდეთ, ადრე თუ გვია, რა მოხდებოდა ამ ჩემს სულში, ჩემს თვალებში, თითის წვერებში, ნეტა როგორ დავეყრდნობოდი ამის მერე საწერ მაგიდას, ნეტა როგორ გავაბოლებდი სიგარეტს და ნეტა როგორ დავდგებოდი საბანაოდ ცხელი შხაპის ქვეშ, ანდა როგორ შევახებდი ჩემ შვილს თითს და გავიღიმებდი, ანდა როგორ დავითვლიდი ხელფასამდე შემორჩენილ ფულს, ანდა როგორ ვიცეკვებდი, ანდა როგორ ვიკოცნავებდი, ანდა როგორ, ო, ვიცოდე, ნეტა როგორ ავაღებდი მაღლა თავს და მზეს ზენიტში თავინახა. ვიღაცამ მითხრა, თითქოს ჩემი კანი მოიჭმუჭნება. თმა გაბაცდება. საშო გამომიშრება. ვიღაცა მითხრა, თითქოს წელში მოიხრები ჯოხით ხელში ვიკუსკუსებ და საკუთარი ძუძუები დამავიწყდება. ვიღაცა მითხრა, ოდესმე ისევ დიანა ვაჩნაძე იქნები და ასეთიო. ვიღაცა მითხრა, გსადმე მიძღვნილ ჩემ ლექსებს დასცინებენ და
აღარ გამოაქვეყნებენ. ვიღაცა მითხრა რაღაც მატერიალური სამყაროს აბდაუბდა კანონების შესახებ. და მე კაბა გამხადა. საცვალი, კანი და სისხლი. ცაში. იქ ცაში. ჩემს თავ ზემოთ. ამ სახლებს ზემოთ. ცაში, ლურჩი და ნაჩიტარში, ნათირთფრინალში, მაღლა, სულ მაღლა, მაღლას მაღლა. ჰეი, შორს ცაში, ცაში, სადაც შენაგახედე, გახსოვს? ჰო, ცაში, შარშანწი. ასე ერთი წამით ადრე, ო, ცაში, აგახედე და შეგეხე მას შემდეგ, რაც ცაში, აი, იმ ცაში აგახედე და ავიხედე. რა თქმა უნდა, მეც იმავე ცაში, იმ ქალაქს ზემოთ, სადაც ცხოვრობ, ზუსტად კი ცაში, ძალიან ზუსტად, მხოლოდ ცაში, ერთადერთ ცაში. იქით, იქითკენ, მართალია, მაგ ბუშტებს გასწრივ, მაგ ბავშვებს გასწრივ, ცირკის კიბეს რომ წინწკლავენ, ჰო, მანდეთ ცაში, ცაში იქ, სადაც ყველაფერი თავსდება ცაში, ჩემი სათვალეც, შენი ჩანთაც, ეს მუზის ძეგლიც, თუ კი აისვრი, მაგრად მაღლა, იქ, მაღლა, ცაში, ქუდივით, მაღლა, მზერასავით, ქვასავით, ყვავს რომ მოხვდება იმ ყვავს, რომ დაფრინავს ცაში, იქ, ცაში, ყვა, ყვავი ცაში, ყვავი ცაში, სწორედ იმ ცაში, რომლისაკენაც გითითებ და ვამბობ, ჩვენ ცაში, ლურჩი, ჩიტუხში, სიზმარუხში, თვითფრინავუხში, ჩვენ ასეთ ცაში, ასეთ ცაში და ისეთ ცაშიც, სადაც ჩვენ როგორც, რა თქმა უნდა, როგორც ძველ ცაში და გინდა ისე, გინდა ასე, ისე თუ ასე, რა თქმა უნდა, ყველგან ცაში, სულ მაღლა ცაში, სადაც ჩვენ ერთხელ გახსოვს, ერთხელ მე და შენ ცაში, სწორედ ამ ცაში, სწორედ ამ ცაში, ერთადერთ და უწყუარ ცაში, მე და შენ ერთხელ ცაში, ცაში, მე და შენ ცაში.